გაგაცნობთ გასული დღის ავღანეთში ავღანეთში ქართველი სერჟანტის გიორგი კიკაძის დაღუპვასთან დაკავშირებით ნიუპოსტი ინფორმაციას ავრცელებს. სააგენტოს თანახმად, სამხედრო პოლიციამ ავღანეთში დისლოცირებულ ქართულ კონტინგენტში შემავალი ორი ოფიცერი და რამდენიმე ჯარისკაცი დააკავა. სააგენტოს ცნობით, დაპატიმრებულები ავღანეთიდან სპეციალური რეისით თბილისში გუშინ გვიან ღამით ჩამოიყვანეს. ინფორმაცია ქრონიკამ თავდაცვის სამინისტროში გადაამოწმა. მინისტრის მრჩეველი ბაკო ავალიანი მხოლოდ მოკლე კომენტარი ჩამოიფარგლა და მოუწოდა ყველას გამოძიების დასრულებამდე ვერსიების გავრცელებისგან თავი შეიკავონ. სერჟანტი გიორგი კიკაძე ავღანეთში 2012 წლის 29 დეკემბერს გარდაცვლილი იპოვეს. იგი 5 იანვარს რუსთავში დაკრძალეს. გიორგი კიკაძის დაღუპვასთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. გამოძიების დასრულებამდე არანაირი კომენტარი არ გაკეთდება და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ყველას. საქმე არის ძალიან სენსიტიური, ეხება დაღუპულ ჯარისკაც, ეხება საქართველოს შერეგებულ ძალებს. შესაბამისად ყველას მოუწოდებ ვერსიებისგან და ათასგვარი ინტერპრეტაციებისგან ყველამ თავი შეიკავოს.